უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა ხარკოვის ოლქში ოკუპანტებს უკან დაახევინეს და რუსეთის საზღვრამდე მივიდნენ. ინფორმაცია სამის შესახებ უკრაინის თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. უწყება ვიდეო მასალასაც აქვეყნებს, სადაც ჩანს, რომ უკრაინის შეიარაღებული ძალების ტერიტორიული თავდაცვის ძალების ბატალიონის სამხედროები პრეზიდენტ ვოლოდიმირ ზელენსკის მიმართავენ. ბატონო პრეზიდენტო, აქ ვართ, საზღვარზე ვართ, ამბობენ სამხედროები. 27-й батальон 127-й бригады территориальной обороны Украины вышел на рубеж и кордон на раздільну смугу с Российской Федерацией, с країною-окупантом. Мы дійшли, пане президент, мы тут. Ось с нами прикордонник. Передаем ему знак на нашу спину. Який знак прикордонника? 910-1. Пане президент, мы дійшли. Мы на кордоне.